გამარჯობთ მოგესალმებით დღეს წამით მაინკრაფტის სრულაბარის ეპიზოდი მეათე ჩემ მეგობართან იმასთან რა ქვია ამიკოსთან ერთად ხო პორტალი თუ ნახავდით წინა მე-9 ეპიზოდს უნდა გენახათ რომ ნადიოდით ანუ ენდერმენები გვინდოდა რომ მოგვეკლა ენდერ თვალები აი ესენი გვაქვს პორტალი ვიპოვეთ რაღაცა ანუ ვიდეოს ვიღებდით რა აი აქ მომკლა ბიჭო ენდერმა გადამაგდო ბლინ რა გინდა ძმო რა გოგრები არა გვაქვს ბლოკები ხო გაქვს ე ბლოკები არა გაქვს ბლოკები მოგცე ხო არა ეხლა აღარ აუ დამარტყა მაის გადი ძმაო რა დრაკონი ბლინ აუ ეს რა უნდა რა შენ ძმაო მე შეგეხევი რაზე დამარტყი რა გინდოდა დაინახე მაო შემიტყნა ტვინი გადი ძმაო რა როგორც ძმაკაცები ეგრე ვიყო და ეხლა უკვე მიუტრიალდები და რო დავწხი პაპაჩებთან ვადავაგდე რა ნაგლია ბიჭო მოდის და მე აი მოკალე ბლინ დრაკონი ალაჰ აკბარ ვუტე ხავ ჰა ბიჭო მაცადე ბიჭო დრაკონმა დამცხო აუ შენ გააფეთქე მიდი მე იქით წავალ ალაჰ აკბარ აუ ბევრი ჩალენჯი კი მოგვიწევს რა ამის მოკლაზე აი დაბლა ჩამოვიდა ცოტა დაბლა მან დააფეთქე ბიჭო აი ის ააფეთქე იქ როა მან არ არის მან დავაფეთქე მე აი აქეთ არის ახლა აი ბიჭო ალაჰ აკბარ გადი ბიჭო აქედან ვიცი დგუშიცა რისთვის არ გინდა კაცო ესე ვესროლოთ ოპუ შენ მოგიტყნა აი მატა აი მეცა ვაფეთქე კი კაცო ბლომათა მაქვს გარდ ამის ელექს მოგცევდა ხო ნახო რა ჰე აუაი ქვერი მასშვები დაიტოქში აწუწდები რა მე ზარება მე ბიჭო დრაკონმა არ დამცხოს ჩამომაგდოს მომკლავს მე ედერფიალი ხომ აქ მე ბიჭო გავიჭედე მოვკვდი ბაცი დავწერება ო გამაჩინა ისე ოპა ეხლა უცებ არავინ არ მომკლათო ხო იცი როგორ მიყვარხარ ბრატო აი აქ ჩეთანა მოვარტყი დაბლა ჩამოძრა საიდან ბიჭო არა მეთქი მოდი მე მოგცემ ბევრი მაქვს მოდი
ეხლა იქ უნდა გავარტყათ როგორ. შენი რაც მოხდი. აუ ბიჭო ამო დაესროლე იმეებს რა. რა ქონია? ბიჭო, გულნახევარი მაქვს help. Help, ალაჰ აკბარ არ მომკლათ. აუ ედე რო გადი შენი დედა მომტანა. გადი შენი მამას, დედას. ბიჭო, რა დავამტრიოთ ბიჭო? გული რა ცოტა მაქვს. აი, ბიჭო, მეშველი. თვითონ მივტყავი. ვაშლი არა გაქვს, 1-2 წელი. ბიჭო, დრაკონმა დამცხვა მის. გილა გავს, ვაიმე ჩემი. ჩამოვარდი დაბლა. Спасибо. ეს მეკრება. აუ ბიჭო, აიქაც არ. თვალებში კი არა ბიჭო, აიქ არ და. აუ ბლინ, აიქ. მიდი მე დაგაზღო. შეთან მოვიდა. ბაზიკო დაწერე. გავაკ მეავალე. დაინახ ჩემ როგორ ახვედი ეგრე მალე ბიჭო. იქ თავხაც გაიხედება არ არის? ჰა. არ გადაგაგდოს ბიჭო. აი. აი იქ არ არის ხო? აი იქ არის ხო? მე მან დავალე ხა და იმას შენ მიხედე რა ქვია. დრაკონს. საწავიდა ვაფშე დრაკონი. არა, შეგვიძლია გავაგზავნოთ და მე ამ დრაკონს რომ მოკლათ, უნდა მოკლათ სამთავა. მაგრამ ერთი გვაქვს თავი რა. ეგრევე ტუპო შეთან მომიყვანე. უი, არ მომიყვან, არ მომიყვან ტუპო. ვიღაცა პირი აუ დაბლა რამდენი ენდერია ბიჭო. მოიცა მე დავხუჭავ თვალებს აზმა. აუ რამდენი გამომეკიდრენ ენდერები შიო. აი ბიჭო, ენტეუ ეხლა იმას რა უნდა რა ზიამეკიდა რა. ალაჰ აკბარ. აუ ცხროვანი ხმალი მქონდეს. ბიჭო, help, სამი ენდერმენი მირტყავს. აუ კილო რო მქონდეს ჩართული ჩემი კაი გაძუკი, მოდი აქ. არ ვარ კილაური შემოსული, უნდა გავიდე და შემოვიდე მაშინ და. აუ help ბიჭო, ტიპო მომიყვა შეთან. აუ კაროჩე მომკლან ბაციკს დავწერ. ბა Ristin mოვიდა და მოდიოდა. საკომინატოჩი. სად არის იქ მამა ძაღლი? მოდი აქ. ბიჭო, აი ბლოკები რისთვინა კაი აქ. აი ეს ბლოკები. ეგრე იძახია რომ ამ ბლოკებზე მე ის კვერცხი უნდა შემოღობო და დრაკონი იზრდებაო.
არ გამოიჩეკებაო რა. მოვიდა. ალაჰ აკბარ. აუ სროლა არ ვიცი, ბოუსიც მო. შენი ესეც რამდენ ხანში მოკლავთ ამასე? გადი შენი დედა მოტყ. მოდი აქ. აუ ვერ დავცხი ჩემი კარ. მაგიტო გითხარ ვერ მოკლავთ მეთქი ბიჭო, ძალიან ძლიერები არა ვართ. ზმანებს უკვე მალე მიტყდება. ეგრე არ ესროლო ბიჭო, ახლო მოვიდეს ხოლმე, გაიგე. აი მოდის, ესროლე. ოპ. დავცხე, ხმალი დავცხე. აუ ენდერფიალი რომ მქონდეს აქ რო გაუქარიფე და დრაკონს ზეიდან რო დავაჭდები. ბიჭო, ჭირო მოდის, ნუ ესრე, ხმალი დასხე ხოლმე, უფრო მეც დააკლებ. წერაქვი უნდა უტყა ჩემი კაცი. ხმალზე ძლიერი წერაქვი მაქვს. ვაიმე ჩემი რაღაცაობა. მოიცა ნუ ესრე ბიჭო, ეგრე ტყუილა ხარჯა ვისრებს, აღარა მაქვს მეც. არა მეთქი. ალაჰ აკბარ. ბიჭო, ნუ ესრე წინიდან ხოლმე რა ხმალი დავცხორო, უფრო მეტი დავაკლო. მოკვდეს მე ლევერები. მოდი აქში მომეძაღლო. დაგერხა ეხლა შენ. წეღან მე. დარხეული გაქვს. გეშევნია მოაკლევი მოთავი და ბაციკლს დაწერო მე. სადახარ, აი ხედავ. მოდის. აუ შენი გავარტყი. ჰა? Help, ბიჭო მიშველი. გამიჭედა მიშველი, ბიჭო არ მომკნან. ვაფშე ვეღარაფერს ხედავე. ბად ბიჭო ვერაფერს ვერ ხედავ. აუ, ინტერმენები დაგესხნენო ისაოს. ბიჭო სადა დრაკონ. ალაჰ აკბარ. ბიჭო ეხლა ჰერო ბრაინი რო იჯდეს დრაკონზე ჩემ. რას ვიღატავებ? მოკვდი. აი რამდენი დავაკებ, დაინახე. ბიჭო დრაკონმა რომ ხელა დამცხო. მომე ენდერფიალი. მოვიდა დრაკონი მოვიდა. მოდი აქ. ალაჰ აკბარ. ბიჭო რომ ხელა დამცხო, მოდი აქ შენი დედაც. აბა ენდერფიალი ავიღოთ. ჰოპ. ალაჰ აკბარ. მოდი აქ შენი. ბიჭო. ძალიან ცოტა ღამა გული. ესროლე. რა? აუ კი ვაიმე ჩემი კაი რა, ვერაფერს ვერ ხედავ. ეხლა მოტრიალდება არ ესროლო. თუ ბოუ ესროლოთ. ესროლე მაგის დედაც. მოტრიალდება, მოიცა მოტრიალდება. ესროლე. დრაკონს კი არა გაღიზიანდა და მე მგონი მე მომდევენ. მე მომდევს ბიჭო. ალაჰ აკბარ. მე აქ დრაკონს კი არა ენდერმენებს შევძოლე ბიჭი. ბიჭო რა გულებს აღარც უკვირდები ჩემი რაღაც ცოტა მაქვს მიშველი. ალაჰ აკბარ, გადი შენ, გადი. ალაჰ
აკბარ. არ დაგნებდებით. არ დაგნებდებით. ალაჰ აკბარ. ბიჭო რამდენი დავბრინდი. მომკლეს. შენ დააგრიდაჟე. ჩაიწვით. ბიჭო რამე ენდერმენს დავცხო. აი მე ენდერმენს დავცხი. ბიჭო ენდერფელი ვესროლო დრაკონს იქნე მოხდეს. როცა მოჩამოვე. მოიცა ახლა მოვიდეს. მეს მაგას უჩალიჩო ფეხლა. ვაი მე ავაცილებს, იო, პაპაჩებთან წავალ ეხლა. ალაჰ აკბარ. შეს უკან ენდერია. გაუ მე მიხედავ, გაუ მაგას მე მიხედავ, ბლინ. ალაჰ აკბარ. დრაკონი მოვიდა. ალაჰ აკბარ. ალაჰ აკბარ. ავაფეთ ხო? კიდე არ იყოს იქით სადმეთო. აქეთ თუ დავცხო ეგრევე ფილმი იქ რა ეგრევე გადამარდეს. მოდი აქ. ბოუსროლის აზია რა ვარ მეთქი გეუბნებით ჩემი ხალხი. ალაჰ აკბარ მოდი შენი დედაც. ой ჩაბი რა შეუნა გადაიღო დაქიშო გამიგო საწავიდა უი აქეთ არის მე იქით ვეძებდი აუ გაგიტყდა თუ რაღაცა მოგცემ შენ ამას და მე იმას ვიყავ ხმალს მაიმუნოვირის თავო მოდი ახლა რაღაც მომტანჯავ ჰა ვიდეოს ვიღებ ბიჭო და შეც მაგარი იქნები ისრები მაღლიდა როგორ იცი უჩემი რო ისრი მეც 4 სტაკის თითქმის რა 3 სტაკ ნახევარზე მეტი აუ რამდენი ლევერი იქნება რამდენი ლევერს მოგცემს ეს არა აუ ბიჭო არ ესროლო რა ხმალი თუ ნოცემო ის შეგტავშუნა ჩავ ხო კონდახივით მოდი აქ ალაჰ მოვიდა შეთან მოდი ენდერმენებს დრაკონთან მიმიშ ბიჭო კვერცხის სასაღები მე მაქვს მე გუში გააქვს ანუ აი კვერცხის სასახები რა კვერცხს ხელი არ დაარტყა თორე იმენა დაგბრიდავ გაქრება არ დაარტყავ რომ და ვადი ბიჭო ენდერმენი მე სად არის მოდი აქ ბიჭო შეხელი ბიჭო ორიო დავბრიდეთ მოდის ბიჭო რა ტელეპორტი გააკეთა ლაგებით დადიოდა მოსტიჩე არა ბიჭო რა მე დრაკონს დადევენ მოდი აქ უნდა ქცემო ო ბიჭო ენდერები ხო არ მოკლათ მე რე ამას რომ იმას ვიზავ დრაკონს მოკვდი შენი მამას მე აიჩვი ხა აუ ბიჭო დაინახე აი ჩამოვიდა მოარტყი აუ ბიჭო ბოუს ნუ ეს დაბლა რო ჩამოდის ხმალი უნდა დასხო აიო ბიჭო ენდერმია უკან
ჩამოვიდა შენდერფიალი ნოვესრულო. უკან ენდერმენი მოგიტყავს. მოვიდა, ალაჰ აკბარ. მეთქი ახლა გავარტყით. ვაიმე სადაც და პაპაჩებთან წავედი. ეგრე შუაში არის ხა. ეხა მე რო გავარტყალით საათის მერე შენ რო თქვა მე მოვკალი ასე იგი შეხარ მაგარი. მაშინ რას ვიზა ვიცი ეხლა შენ ბარდა გადებ და მე მოვკლა. აუ ჩემი კაი რა. ალაჰ აკბარ მოვიდა ენდერი. აუ ბიჭო ნუ უთყავ რა. არ გამირტყიო და ჩემი კაცი წინასწრობით გესავაცენ. ბოუს ვერ ვისრ ბიჭო. სულ ახლა იცმო. არა იქით წავა და მობრუნდება მოიცადე. ცეკოზე და ოპა. არა გთხოვ არ გალაგა. ბიჭო რა ლაგავს რატო შავდება ეკრანი? შეტყნა ტვინი რა. აუ კიდე რა. ეხლა მას ჩემი კაი რა სუჟავ ეხლა მკოპი უდეს იცი. გავარტყი. ალაჰ აკბარ, ალაჰ აკბარ. მომკლა. შენი დედაც მოტყან რა. შუ არ მინდა ეგეთი კვერცხი ჩემი. გლაზოკი მიჩვენია. ბიჭო, გლაზოკი მიჩვენია. შევწვათა რა. მოვიდა, ტაკა. აუ, ჩამოდი, თავი ჩამოწიე, შეარასწორო. ფრთებ. ბიჭო, ფრენა ვიციო, აქაო, გაიგე და. კრეატივ მაიცის მომერე. რა კრეატივი ბიჭო, ფლაი? არა, არც ფლაი. მოდი აქ, შენი მამას მიაჯო, მოდი აქ. ეხლა მოტრიალდება, მოიცა იქით წავა და ეხლა ჩამოვა. ნუ ეს თური მოიცა. საწავით. ჩამოწი თავი შენი კეფა. მოდ 9999 მოტრიალზე და ჩამოვიდა ჩემ. აი ჩამოდის. იქ ეხლა მოვulis, აი დაკა. აუ ჩემი კაი რა ნაგლია. გავარტყი. მოგიხნავ დედის ბუტელზე მოდი. ვერა ვარ აბა ჰე. ერთი ცა შენი დედა კი. მოდი შენი მამას მიეჭი. მოის მოტრიალდეს ესროლ დაუშვი მაგის დედა მოთხრა. ой მიჩი ერთი ნაკაწრიღა უნდა. მოდი აქ ბიჭო უნდა დაგპიზდო. მოდი აქ მოვკალი. მე მოვკალი. ხო გითხარი ჩხუბი გოქნება მეთქი მე მოვკალი ბიჭო. ლევერები დაყარე რა. კვერცხი არ მინდა ლევერები დაყარე. არ ჩავარდი. ბლინ რამდენია? ალაჰ აკბარ. ბიჭო, რამე ჩავარდი. ეხლა რას ვიზავ მოიცა ბიჭო. აი ესე თორჩები ესე ავიღო. ხელი არ დაარტყა ამას კაცურად. აუ, მოიცადე რა. მოიცა გაჩე. აჰა, ავიღე. აი მე მაგ.
ეხლა ჩავხტეთ ამაში და სახში გაგვაჩეს წამო. თუ ენტერები დავხოცოთ. მიღწევა დასასრულიო, სადღაც გავიჭედე ბიჭო, იქიდან რომ ჩამოვედი და ხომე დავწერე. სადა ხარ? იმას დააწექი, ჰა. ბიჭო. ეთეს არამის მიე, რა ვიმე. იმას SS-ს დააწექი. რა? აი შევინახე რომ რა იქნება და ვერავინ დაინახოს მეთქი, აი კაი. არ დაარტყა თორე გაქრება, ბიჭო. გავნები თავი თორ დაგიშვი. რუკა მაქვს, ნახე? ნახე? ბიჭო, გლაზუკი გავაკეთე. ამ რუკას ვერაფერი გაუგეგეფიცი. მოდი აქ, ბიჭო, ჩემთან დადექი, ჩემო ძმაო, დადექი, ჩემო ძმაო. სადა ხარ, ძმაო, ალემაო, სიმო, სადა ხარ, სიმო. მოიცა, სადა ხარ, ბიჭო. დადექი გვერდზე, აი ეგრე. შო, ეხლა დავამშვიდობოთ. თუ მეგოწონათ ვიდეო დალაიქეთ და subscribe-ეთ, დააკომენტარეთ და ამის სახით გამოიწერეთ აღწერაში იქნება. დაიშვიდობე, ბიჭო. შუღალო. მაგრამ თუ მოგეწონათ რა ვიდეოი რა, ხო, მე 9 ვაფშე.